საბჭოთა ის პირველი ქვეყანა შეფასება ადეკვატური როგორც მარი ხუანა თბილისში ლეგალური ექს ჰოსტ საბჭოთა ნომერი 1 ნომერი პირველი ქვეყანა ნომერი Sabchuetis pirueli kuekana, shepaseba adekvaturi Rogort smari huana, tbilisi lega luri Ex post sabchueti, ex Nomeri erti, nomeri pirueli kuekana Nomeri, Jane Agar bnela dges ero, ex es es ero Rom iseu dagua pnelon, rom iseu dagua pnelon Amkhana gebo palachi arari skype Ეს არის სხვა ზემოქმედება და დაივიწყეთ რა თქვა სტალინმა ბერიამ ან მისმა მორბედებმა მამა შენი შვილი თავს აკლავს სუხა არის ხო თრობას და ისე რომ ვერაფერს ხვდება ამას ეძა ხის გართობას ათასი ხლეობით იწამლოს თავს ის თან ხნავს ტვინს ამიტომ ჩვენ შეგვეშვი ჯერ მიხედე შენ შვილ მორფებს არავინ ვეწევით ბიძა მე მგონი გამოგვიღვიძა შენი საყვარელი არტისტი ვინცა მენდე რომ ისიც ბალახს იწვა თუ ვინმე მარიცი ზომა პრობლემა მთავარი ზომის არ ქონა ზომაზე მეტი მანაც მოინდომა მაინც არა ცდება კომა სომ ზომაზე მეტად და გაცხენ სჭამ ზომაზე მეტად და არ ცხენ ხნავ ზომაზე მეტად და ადკენ მოკლედ ზოგადად ზომაზე მეტი რომ ხლეობა არის შენ ამას თუ ადგენ რა აზრი აქვს რა სახელს არქმევ ხალხს რაც მოგინდება გასინ ჯეთ რჩება ყრუ ყრუდ რჩება კლე კლე მაგრამ აქვს შვიდის ვიდი როცა მას აქვს ვიდი ირჩევს შვიდად ყოფნას და შვიდად მოყავს შენც მოურწყე მზეა გაუწყე იდეა რამდენიმე თვე და მალე გაიზრდება საბჭოეთის პირველი ქვეყანა შეფასება ადეკვატური როგორც მარი ხუანა თბილისში ლეგალური ექს ჰოსტ საბჭოეთი ნომერი 1 ნომერი პირველი ქვეყანა ნომერი 1 ჰოსტ საბჭოეთის პირველი ქვეყანა შეფასება ადეკვატური როგორც მარი ხუანა თბილისში ლეგალური ექს ჰოსტ საბჭოეთი ექს ნომერი 1 ნომერი პირველი ქვეყანა ნომერი ჯეინა არც ალკო არც ნარკო უბრალოდ მინდა დავრგო ამხანაგო ისეა ბალახი ნარკოტიკი როგორც ჩემი ხლეხვლიკი და აღარ გაგვიტრაკო ამხანაგო რაგი ისეა კანაფი როგორც თბილისის სინათლის ქალაქი მანამ ვერ იქნება სინათლის ქალაქი თბილისი სანამ სიგნელია პირისპირ სანამ სიგნელია თავებში სიახლის შიში ტვინში შვილები აფთიაქებში ან ბიონარკოტიკის რიგში აქეთ არაყია ცეტონის გემოთი იქეთ სინთეტიკური დრაგები გილოცავ თაობა რომელიც კვდებოდი დახმას არ იღებდნენ ამხანაგები მაგრამ დღეს ჩემი თაობა კარგად ვართ ეს თქვენ როგორ ბრძანებით და თუ თქვენის გვიდითებთ პასუხობთ თითებზე პლანტებით დიკა გრამი დიკა და კვამი მიეცი თუ ვიღაცამ წყალი ვიღაცამ სკამი სატივა მოდი მარტივა ხოდი ნომერი პირველი ქვეყანა ქვეყანა ბილისიდან ვარ გუშინ პოსტ საბჭოეთი არ ვიქნები ხვალ დღეს თუ გამოვედი ქალაქის სადაც გუშინ გვაქვს მევინებდნენ და მოწევას ეძახდნენ კაიფს ბატონო პატრონო გილოცავ მანეგა ლეგა ლაის საბჭოეთის პირველი ქვეყანა შეფასება ადეკვატური როგორც მარი ხუანა თბილისში ლეგალური ექს ჰოსტ საბჭოეთი ნომერი 1 ნომერი პირველი ქვეყანა ნომერი 1 ჰოსტ საბჭოეთის პირველი ქვეყანა შეფასება ადეკვატური როგორც მარი ხუანა თბილისში ლეგალური ექს ჰოსტ საბჭოეთი ექს ნომერი 1 ნომერი პირველი ქვეყანა ნომერი ჯეი ყველა ქვეყანას ლეგალაის ყველა ქვეყანას ლეგალაის